ხონის მუნიციპალიტეტის საკრებულო სააქტო დარბაზში სამთავრობო პროგრამების ფარგლებში განხილული პროექტის პროფესიული განათლებისა და სწავლების პარტნიორობის პროექტი სამხრეთ კავკასიის ქვეყნებში განხილვა გაიმართა, რომელიც საქართველოს დამსაქმებელთა ასოციაციის ინიცირებით დაიგეგმა და ხონში რეგიონალური მნიშვნელობის პროფესიული კოლეჯის დაარსებასა და მისი განვითარების პერსპექტივებს შეეხებოდა. Profesionalik anlatlıba olarak ve kanalşı masrolis Avrupa kanalşı arı sahpuzları ekonomikiz gani tarıbesa. Tu çe nargı ola im doni specialiste bir romle bir çeşrule ben iset şekvete iset samu şoyms romle bir çeşadle belikte ba şem gom eksporti satıyız da kvetanız ekonomikiz gani tarıbesa tu çe nöra pesyonu kavakete. Şesaba misat ay sahpuzule berat sekhala çe n eksperimentalur projektat vitskept. Konşi ikneba soruyat დასაწყისი აი ამ პროცესისა. ეს არის გერმანიის ხელისუფლების მიერ დაფინანსებული პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს საქართველოში პროფესიული განათლებისა და ზოგადად სწავლების განვითარებას, ოღონდ პარტნიორების ჩართულობით და განსაკუთრებით ფოკუსირებულია რეგიონების მასშტაბით. მაგალითად, დიდი სურვილი არის ამ პროექტის მხრიდან, რომ დაიწყოს აქტივობები ამ ნაწილში ხონის რაიონში და შესაძლებლობა გამონახოთ იმისა, თუ როგორ შეიძლება თქვათ გარკვეული რეგიონალური საგანმანათლებლო ცენტრის შექმნაზე ვიფიქროთ. საინფორმაციო შეხვედრას პროექტის გერმანელი პარტნიორები ვანისა და ხონის მაჟორიტარი დეპუტატი გიორგი ლილუაშვილი, ხონის მუნიციპალიტეტის მერი ლადო ჯურხაძე, ადგილობრივი მეწარმეები, ბიზნესის განათლების ჯანდაცვისა და სოფლის მეურნეობის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. შეხვედრაზე გიორგი ლილუაშვილმა პროექტის განხორციელების აუცილებლობასა და მნიშვნელობაზე ისაუბრა. ინიციატივას მაქსიმალური მხარდაჭერა აღუთქვა ხონის მუნიციპალიტეტის მერმა ლადო ჯურხაძემ. ძალიან დიდ პროექტს ეყრება საფუძველი, ესე ვთქვათ, ჩვენი რაიონისთვის და არა მარტო ჩვენი რაიონის, ამას ექნება უფრო რეგიონალური დანიშნულება პროფესიულ სასწავლებელთან დაკავშირებით. დღევანდელ დღეს მოწვეულები არიან ჩვენი რაიონის მეწარმეები, ზოგადად ამათგან უნდა წამოვიდეს ის მოთხოვნა, რა პროფესიულ, რა ვიწრო პროფესიებზე არის მოთხოვნა დღევანდელ დღეს, ვინაიდან არის გარკვეული საქარხნები, არის ხთხილის ქარხანა დღევანდელ დღეს ხონში გაკეთებული, სადაც არის რაღაც გარკვეული პროფესიებზე მოთხოვნა, მაგრამ ვერ ვაწოდეთ ამ ადამიანებს მუშახელს ვერ ვაწვდით, იქიდან გამომდინარე, რომ კონკრეტულად ზუსტად ესეთი ვიწრო განათლება და ვიწრო პროფესიონალები არ გააჩნდათ. პროექტი გამომდინარეობს საქართველოს მთავრობის მიერ წარმოდგენილი ოთხფუთიანი განვითარების გეგმიდან, ანუ ერთ-ერთ პრიორიტეტად იქ გეგმაში აღნიშნულია პროფესიული სწავლება, საერთოდ განათლება და მათ შორის პროფესიული სწავლება და დამსაქმებელთა ასოციაციის თაოსნობით და ინიციატივით, ასევე სხვადასხვა საერთაშორისო ორგანიზაციების დახმარებით ხონში გეგმება პროფესიული გადამზადების ცენტრის შექმნა, რომელიც უზრუნველყოფს ადგილობრივი მოსახლეობის გადამზადებას ტექნოლოგიურ, აგრონომიულ და სხვა მიმართულებებით სპეციალობებში, რაც საშუალებას მისცემთ მათ შემდგომში დასაქმნენ კონკრეტულ დამსაქმებლებთან, მათ შორის ხონის რაიონში და ხონის გარეთაც. პროექტის მიზანია ქალაქ ხონში შეიქმნას სამუშაო ჯგუფი, ეგრეთ წოდებული სკოლა ეკონომიკა, რომელიც მოახდენს ყველა დაინტერესებული მხარის მობილიზებას პროექტის ეფექტიანობის მისაღწევად, რაც რეალურად უდიდესი შედეგი იქნება რეგიონისთვის.